გამარჯობა საქართველო. ვიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან 7 წლის წინ დავეხმარე მის ყოფილ მფლობელებს ამ სახლის გაყიდვაში და როგორც ხშირად უძრავი ქონების პროფესიაში ხდება, იმ ხალხმა, ვინც ეს უძრავი ქონება შეიძინეს, გადაწყვიტეს რომ ეს სახლი ისევ გაეყიდათ. საბედნიეროდ ისევ მე მომმართეს, ძალიან კარგად მახსოვს ეს უძრავი ქონება, ძალიან კარგად ვიცი ეს სახლი, ვიცნობ ამ სახლის ინტერიერს, ექსტერიერს, ვიცნობ ამ ყოფილ მფლობელებს და ახლანდელ მფლობელებთანაც ძალიან კარგ ურთიერთობაში ვართ. რასაც დათესავ, იმას მოიმკიო, ჩემ და საბედნიეროდ ისევ მე დამიბრუნდა ეს შვენიერი სახლი, რათა გამეყიდა. მაშინ ეს სახლი გაიყიდა 800,000 ამერიკულ დოლარად. ეს სასაცილო თანხა არის, იმასთან შედარებით თუ რაოდენ დიდი თანხა აქვთ ამ სახლის მფლობელებს ჩადებული ამ სახლის შეკეთებებში. მე პატარა საიდუმლოს გაგიმხელთ იმ ადამიანებმა, ვინც ეს სახლი ააშენეს თავის დროზე. ეს იყო ძველი სახლი 1926 წელს აშენებული, თუ არ ვცდები. მე დაამატეს ამ სახლს მთელი რიგი სივრცეები და ამ სახლში არის არანაკლებ 3 მილიონი ამერიკული დოლარი ჩადებული და დაბანდებული. ესმით ბაზრის პრინციპები, ესმით ისეც, რომ როდესაც ადამიანი რამეს აუკეთესებს, აკეთილშობილებს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთლიანად ამ ფულს ამოიღებთ. ეს ხშირად საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ რაიმეს ამოიღებთ. უძრავი ქონება ისეთი საინტერესო რამეა, რომ ის, რასაც უძრავ ქონებაში ჩადებთ, შეიძლება უკან არასდროს არ დაგიბრუნდეთ. განსაკუთრებით ეს ყველაფერი ნათელია მაშინ, როდესაც თქვენ აკეთებთ დაბანდებას საკუთარ სახლში. თუ მოგიხდათ ისეთ გარემოში ცხოვრება და ისეთ ლოკაციაში ცხოვრება, როგორც ჩემი ქალაქია მაგალითად, ჩემ ქალაქში მოსახლეობის მატება არის ძალიან მცირე. სულ რაღაც 20 წლის განმავლობაში მხოლოდ 1000 კაცით გაიზარდა ჩემი ქალაქი. ეს არის უარყოფითი მხარე ჩემი ქალაქის და ამიტომ, როდესაც თქვენ უძრავ ქონებას ყიდულობთ და ძალიან ბევრ ფულს დებთ ამ უძრავი ქონების შესაკეთებლად ან გასაუმჯობესებლად, ეს არნიშნავს იმას, რომ 7, 8, 9, 10 ან 20 წლის შემდეგ იგივე თანხას ამოიღებთ. ანუ დაბრუნება თქვენი ინვესტიციიდან დამოკიდებულია ბევრად იმაზე, თუ რა ეკონომიკური გარემოა და თუ როგორი ზრდა და მატება არის ამა თუ იმ ქალაქში. და ჩვენს ქალაქში საცხოვრებელი უძრავი ქონება, მე არ ვამბობ საინვესტიციო უძრავ ქონებაზე, იქ სულ სხვანაირი სიტუაცია, ბევრად უკეთესი, მაგრამ საცხოვრებელი უძრავი ქონება, როგორც ასეთი, დაბრუნებას არ იძლევა. პარადოქსალურია, მაგრამ რაც უფრო ძვირია უძრავი ქონება, რომელსაც თქვენ იძენთ იმისათვის, რომ იქ იცხოვროთ, უფრო ნაკლები შანსი გაქვთ, რომ ის თანხა როდისმე ამოიღოთ. მაგრამ ახლა დაუბრუნდეთ ჩვენს სახლს. ეს ულამაზესი სახლი არის 742 კვადრატული მეტრი სივრცის. დარწმუნებული ვარ, მოგწონთ, როგორ არის ეს სახლი გაფორმებული. დარწმუნებული ვარ, მოგწონთ გემოვნება იმ ადამიანების, რომლებიც ამ სახლს ფლობენ. ამერიკელებს ესეთი გამოთქმა აქვთ, flow, ანუ დინება. აი ამ სახლის შერწყმა და flow არის ძალიან კარგად შესრულებული იმის გამო, რომ ძველ სახლს დაემატა სივრცეები, საჭირო გახდა რამოდენიმე სივრცის საფეხურებით დაყოფა. მარკეტინგის პროცესის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილია ულამაზესი სურათების და ულამაზესი ვიდეოების გაკეთება. Brian, how are you doing? You are talking to Georgian audience right now. So Brian is our professional photographer. You photographed this house 7 years ago, right? Yes, I did. Yes. So how is your feeling? You like it? I like it. What changed? Fireplace. Painted. Yes. Yeah, there are different colors right now. It's a little bit more. It was more white back then, right? შემდეგი 1 საათის განმავლობაში ბრაიანი გადაიღებს ამ სახლს. გამოვდივართ ახლა სამზარეულოში და მოსასვენებელ სივრცეში.
ადამიანი თავისი დროის 90% სამზარეულოში ატარებს და იმ სივრცეებში, რომლებიც სამზარეულოსთან უშუალოდ არის დაკავშირებული. ეს ყველაფერი, რასაც ახლა მე თქვენ გათვალიერებინებთ, პირველ სართულზე ხდება. ეს შემოსასვლელია. Ну, сахс, რამოდენიმე შემოსასვლელი აქვს, მაგრამ ეს ერთ-ერთი შემოსასვლელია. Гаражи. Сами манканис автофарехия და автофарехების თავზე არის სპეციალური განკუთვნილი აპარტამენტი, რომელიც ძალიან ლამაზია, მაგრამ დღეს ამ აპარტამენტს ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ იქ რაღაც პატარა შესაკეთებელი სამუშაოები მიმდინარეობს. ეს კიბე, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ, ადრე მრავალი წლის წინათ განკუთვნილი იყო დამხმარე გოგოებისათვის. ანუ, როდესაც მფლობელებს ყავდათ მოსამსახურეები, ის მოსამსახურეები პირდაპირ ამ კიბით ჩამოდიოდნენ სამზარეულოში, თავიანთ საქმეს ასრულებდნენ და მერე ისევ უბრუნდებოდნენ თავიანთ ოთახებს. ამ სახლის მფლობელი გულის ექიმია, ძალიან ცნობილი, ძალიან ბევრ კეთილ საქმეს აკეთებს და ამ კეთილ საქმიანობაში შედის ისეც, რომ ხშირად ძალიან ძვირ ოპერაციებს და ქირურგიულ ჩარევებს უსასყიდლოდ აკეთებს. რამოდენიმე წელია, რაც უკვე გამოეთიშა აქტიურ მოღვაწეობას, გავიდა პენსიაზე, მაგრამ დადის მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში და უსასყიდლოდ უტარებს ადამიანებს ოპერაციებს, რომლებიც გადადებულები არიან და არ აქვს შესაძლებლობა, რომ ოპერაციის თანხები მოიზიდონ. აი ესეთი კეთილი და სათნო ადამიანები არიან. საძინებელი ოთახი. ეს ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი სახლია მთელს ქალაქში. ჩვენს ქალაქში ალბათ არსებობს ასეთი 5-დან 10 სახლამდე. უბრალოდ შეყვარებული ვარ. სააბაზანო ოთახი. საკმაოდ დიდი მოცულობის შხაპი. კარატები N რაოდენობის. აი ესე წრეზე შეგიძლიათ შემოიაროთ. აქვე არის მეორე საპირფარეშო, ანუ ორი საპირფარეშოა ამ საბაზანო ოთახში და აქვე არის დამატებითი ოთახი, რომელშიც ეს დამხმარე გოგოები ცხოვრობდნენ ადრე, ძალიან დიდი ხნის წინათ. ეს ოთახი ბწყინვალია, თქვათ, ადამიანს თუ ოჯახი აქვს და პატარა ბავშვი შეეძინათ, ეს ძალიან კარგი ოთახია იმისათვის, რომ ბავშვს დაეთმოს და ბავშვი ძალიან ახლო იყოს თქვენგან. სამრეცხავო ოთახი. ეს სამრეცხავო ოთახი ნიუ-იორკში მთელი აპარტამენტის ზომა არის და სამრეცხავო ოთახს აქვს დამატებითი აბაზანა. გამოდის კიდევ ერთ დამატებით ოთახში. ეს არის სრული აბაზანა, რომელსაც აქვს შხაპიც. მოდით ახლა ჩვენც ზუსტად ამ კიბეებით ჩავიდეთ. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გადავინაცვლეთ 100 წლის წინათ. აი ამ კიბეებით ჩამოვდივართ ჩვენ ქვედა სივრცეში. ამ ქვედა სივრცეს ჩვენ ხშირად ბეისმენტს ვეძახით ამერიკის შეერთებულ შტატებში. არის სპეციალური ღვინის და ალკოჰოლის სათავსი. სპეციალური ტემპერატურა არის შენარჩუნებული იმისათვის, რომ ღვინოები და კონიაკები და ასევე სიგარები იყოს დაცული იმ ტემპერატურით, რომ არაფერი არ გაუფუჭდეთ. როგორც მოგეხსენებათ, სიგარებს და ღვინოს და ალკოჰოლს სჭირდება გარკვეული ოთახის ტემპერატურა, რათა შენარჩუნებული იყოს ყველაფერი. ქვედა დონეზე ასევე არის დამატებითი სამზარეულო. და ეს დამატებითი სამზარეულო ჩვეულებრივი სახლის სამზარეულოს ოდენობისაა, არც მეტი, არც ნაკლები. ძალიან სოლიდური მასალებით არის აშენებული, გაკეთებული ყველაფერი და აქვე გადადის პატარა სავარჯიშო სივრცეში. საპირფარეშო, როდესაც ადამიანები აქ თავს მოიყრიან,
რომ არ დაສჭirdეთ ამ ადამიანებს ზემო ცირბილი რამოდენიმე საფეხური და გადავინაცვლეთ საბილიარდოში ანუ იმ ოთახში სადაც ჯენტლმენები და თალბატონები ხშირად დროს ატარებენ, ბუხარს შემოუჯდებიან და საინტერესო საუბრებით ერთობიან. ნამდვილად ბედნიერება ასეთ სახლში ცხოვრება. საკმაოდ ორიგინალური ჭაღი, ირმის რქებით. დათვის ტყავი იატაკზე. ყველაფერი რაც სულსა და გულს გაუხარდება. მიყვარს ლამაზი ჭაღები. ეს სურათი ფიროსმანს მაგონებს ძალიან. ჩემი ფიქრები მაინც საქართველოს გარშემოა ყოველთვის. ასეთი ლამაზი შემოსასვლელი კარები. იმედია ეს ახლი მოგეწონათ. მიხარია რომ მქონდა შესაძლებლობა მეჩვენებინა ჩვენი ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი სახლი, რომელსაც აქვს თავისი ისტორია. ამ სახლის ყოფილი მფლობელები იყვნენ საკმაოდ წარმატებული ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ საკუთარი ქარხანა და არა მარტო ჩვენს ქალაქში, არამედ მსოფლიოს 6 სხვადასხვა ქვეყანაში. თუ არ ვწდები, ამერიკის შეერთებულ შტატებში, მექსიკაში, ჩინეთში, ჰონგ-კონგში და მე მგონი ევროპის კიდევ ერთ ქვეყანაში და რუსეთშიც. ანუ აი ესეთი წარმატებული ადამიანები, მათ მშობლებმა დაიწყეს ეს საქმიანობა და მე შულებმა გააგრძელეს. ამ მომენტისათვის შულებს უკვე აღარავითარი ინტერესი არ აქვთ ამ კომპანიაში. სამაგიეროდ, როდესაც ამ კომპანიის საქმიანობას გამოეთიშნენ, ეს იყო მათინებით დაარსეს საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც ყოველწლიურად ჩვენს ქალაქს საგანმანათლებლო დანიშნულების გრანტებს აძლევს. აი ესეთი სიქველე. ბედნიერ დღეს გისურვებთ, შემოკარგებო. ამაზე ნაკლებ სახლში არ გეცხოვროთ. ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ყველას გისურვებთ მინიმუმ ასეთ სახლში გეცხოვროთ, ანუ უკეთესში მიგეღწიათ ამ ქვეყანაზე იმდენის, რომ შესაძლებლობა კონდეთ არაერთი ასეთი სახლი დაუტოვოთ თქვენ შვილებს და შვილიშვილებს. გაგიმარჯოთ.